საღამოშიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. რა თქმა უნდა მიხვდით, რომ ეს საზეიმო ცერემონიალი საბჭოთა კავშირის ოლიმპიური ნაკრებისა და ამერიკის შეერთებული შტატების პროფესიული საკლუბო გუნდის ატლანტას ჰოუქსის მატჩს ეძღვნებოდა. ახლა კი ნახეთ ის მუსიკალური შოუ, რომელიც სწორედ ამ შეხვედრის საპატივცემოდ ეწყობა. მე თავიდანვე გეტყვით, რომ ამ სპორტულ ზეიმში რა თქმა უნდა კალათბურთელთა გარდა მონაწილეობს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო დამსახურებული ანსამბლი ჯემალ ჭკუასელის ხელმძღვანელობით. Vela kartve, nachet, ziyani samshoblo čveni, ase lamazi, ase nateli, nachet, tbilishi alvebis rxeva, tqvari čkari da, raudumari, dae nuras dros დაელევა სამშობლოს ჩვენსას კარგი სტუმარი მობრძანდი გელით გაშლილი ხელი სტუმართ მოყვარე ყველა ქართველი ნახეთ ზიანი სამშობლო ჩვენი ასე ლამაზი ასე ნათელი ერი ურადი ულადი სტუმარს ღვთის კაცად თვლიან არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია თქვენს ეკრანებზე ამერიკის შეერთებული შტატების პროფესიული საკლუბო გუნდი ატლანტა ჰოუქსია სულიან საბჭოთა კავშირის ოლიმპიური ნაკრების გუნდის წევრებთან სამკერდე ნიშნებს სამახსოვრო საჩუქრებს ვიმპელებს და თუ როგორ წარიმართება საერთოდ აი ამ მატჩის წინა 10 წუთიანი მონაკვეთი ჩემთვის ძალზე ძნელია თქმა რადგან ამ შეხვედრაში საბჭოთა ნაკრების ხუთეული მეოთხე ნომრით ალექსანდრე ვოლკოვი მეექვსე ნომრით სერგეი ტარაკანოვი მეშვიდე ნომრით შარუნას მარჩილონისი მეხუთე ნომრით დით სოკი და მეთოთხმეტე ნომრით ალექსანდრე ბელოსტენი სტუმრები ატლანტა ჰოუს ნომერი პირველი ლიან ვუდი ნომერი 12 ჯონ ბეტლი ნომერი 22 კურტის ბერი ნომერი 35 ანტუან კარი
და ნომერი 53 კლიფ ლივინგსტონი. ნუ რა თქმა უნდა, პრესინგი შესთავაზეს ამერიკელებმა და ალბათ ეს პრესინგი იქნება მთელი მატჩის განმავლობაში. ვოლკოვი პერსონალური შენიშვნა 35 ნომერს ეს ანტუან კარი გახლავთ. პირველი პერსონალური შენიშვნა. საჯარიმოზე ალექსანდრე ვოლკოვი. იცით ვოლკოვის სიმაღლე 2 მეტრი და 7 სანტიმეტრია, იგი 24 წლისა. მე-9 წელია. მე-3 წელია საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში. ბურთიანად გადაცდა ანტუან კარი, მოედნის ფარგლებს და თამაშს განაახლებენ მასპინძლები. ბრძოლა ფარქვეშ მოიგეს სტუმრებმა და პირველი შეტევა თამაშის წესი დაირღვა, თამაშს განაახლებენ საბჭოთა ნაკრების წევრები. მე მომეჩვენა რომ იქ გარბენი იყო. შესაძლოა პროფესიული წესით ელემენტარული გარბენი არ შეინიშნება. მარჩელონისი ბრწყინვალედ თამაშა მარჩელონისმა. ანგარიშია 3-0 საბჭოთა ნაკრების სასარგებლოდ. მარჩელონისმა საკუთარ ფარქვეშაც კარგად ითამაშა, მოხსნა ბურთი, ახლა კლავ მარჩელონისი, ვოლკოვი. დიდ სოკი. ბელოსტენი. ანტუან კარი ეთამაშება ბელოსტენის. ეს ლიან ვუდია. პირველი სამფულიანი ორსნა დღევანდელ მატჩში. ანგარიში გათანაბრდა 3-3. ჯონ ბატლი იღებს პერსონალურ შენიშვნას. ჯონ ბატლი მე-12 ნომრით თამაშობს. ორი თანმორჩილი გალაბურთელი ყავთ შემადგენლობაში ამერიკელებს. ეს მისი მეორე პერსონალური შენიშვნაა. ანგარიში გახდა 6-3. ტარაკანოვმა მოუტანა გუნდს 3 ქულა. თითო სამქულიანი ტყორცეს მეტოქეებმა. პირველი ცვლილება სტუმართა გუნდში ხდება, მოედნის შემოდის 25 ნომრით გლენ რივერსი. ჯონ ბეტლის ნაცვლად შემოვიდა გლენ რივერსი. ბეტლის ორი პერსონალური შენიშვნა აქვს. კარგად დააფარა ბურთს ბელოსტენიმ, მაგრამ იქ შემთხვევით მოხდა ბურთი ჩვენი ნაკრები გუნდის წევრს და გვერდიდან თამაში სტუმრებმა უნდა განაახლოს. მარჩელონისი ეთამაშება ლეონ ვუდს. საკმაოდ ჭიდროდ მეურვეობენ ჩვენი გალაბურთელები. მაგრამ ანტუან კარმა მაინც შეძლო. მიუხედავად ბელოსტენის ასეთი მჭიდრო მეურვეობისა, საშუალო მანძილიდან ბურთის ჩაგდება. კიდევ ერთი პერსონალური შენიშვნა. ლეონ ვუდს პერსონალური შენიშვნა.
საჯარიმოზეა შარუნას მარჩელონისი. შვიდით 5 ანგარიში. 2 ქულით წინ მასპინძლები არიან. 8-5. თელ მოედანზე მიმართეს პრესინგს საბჭოთა გალათბურთელებმა. უყურადღებოდ დარჩა ანტუან კარი და ანგარიშის ყვაობა 1 ქულამდე დავიდა ვოლკოვი, სოკი და 3 წამის წესი დაირღვა. ამას ანიშნებს ალექსანდერი, ამერიკელი მსაჯი. პერსონალური შენიშვნა საბჭოთა გუნდის წევრს თარაკანოვს. პირველი პერსონალური. არაქ ადგილობრივი დიქტორმა გამოაცხადა, რომ ბელოსტენის მისცეს პირველი პერსონალური შენიშვნა. ჩვენ ჩაუწეროთ ჯარიმა ბელოსტენის საშუალო მანძილიდან უხერხული მდგომარეობიდან ხორცნა 22 ნომერმა, შემდეგ ლავ აქტიურობს ანტუან კარი და თამაშს ისევ ამერიკელები განაახლებენ. ორი თანმაღალი გალათბურთელი ყავთ მოედანზე ამერიკელებს. ეს გახლავთ 35 ნომერი ანტუან კარი და კლიფ ლივენსტონი, შედარებით თანმაღალი. მარჩელონის პერსონალური შენიშვნა ამ ჯარიმების რაოდენობა მატულობს. არაზუსტი ხორცნა ბელოსტენი და შედევაზე მარჩელონისი. სწრაფად ჩავიდნენ უკან ატლანტა ჰოუქსის წევრები. სოგი და ახლა კომბინაციის გათამაშებას იწყებს სოგი. აქ რა თქმა უნდა, კარგი იყო რომ ბლოგი გაეკეთებინათ, მაგრამ ვერ მოახერხეს და კონტრშეტევა ამერიკელი გალათბურთელებისგან. ლეონ ვუდი 3 ქულა. ანგარიშია 10-8. წინ უკვე სტუმრები გავიდნენ. ბენ რივერსმა მიიღო პერსონალური შენიშვნა, ამერიკელთა წვრთნელმა რაღაც შეძახა თავისი გუნდის წევრებს და მოედანზე 22 ნომრის ნაცვლად შემოვიდა ნომერი 42 კევინ უილსი, რომლის სიმაღლე 2 მეტრი და 13 სანტიმეტრია. აი სწორედ კევინ უილსი ეთამაშება ბელოსტენის, აქტიურობს ბელოსტენი, მაგრამ უილსი მას იჭერს ისე რომ თამაშის წესს არ არღვევს. მარჩელონის მოითამაშა კარგად, გაათანა ბრანგარიში 10-10, მე-5 წუთი პირველი ტაიმის. თამაში ჯერჯერობით როგორც ხედავთ, გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობს. ვუდის ხორცნა არაზუსტი აღმოჩნდა და იქვე ჯარიმა სტუმრებს. ფარზე ბურთის მოხსნა სცადა კევინ უილსმა და ხელი უბიძგა ბელოსტენის. ეს მისი პირველი პერსონალური შენიშვნა. ამერიკელებს 6 პერსონალური შენიშვნა აქვთ. არა 5. მასპინძლებს 3. 5 წუთი გავიდა პირველი ტაიმის დაწყებიდან. მარჩელონისმა იმარჯვა ზუსტი გადაცემა ტარაკანოვი და 12-10.
თამაში ძალიან ხშირად ჭერდება, ხშირია ჯარიმები. კიდევ ერთი პერსონალური შენიშვნა და მოედანზე ბელოსტენის ნაცვლად შემოდის გობოროვი. მაყურებელთა მსიარული შეძახილები და ხახტაცება გამოიწვია სპადუების გამოჩენამ, რომელიც ყველაზე ტანმორჩილია. არა მარტო სტუმართა გუნდში, საერთოდ მეტოქეთა რიგებში მისი სიმაღლე 1.68 სანტიმეტრი, იგი 25 წლისაა. მაგრამ თქვენ მალე ნახავთ, რომ მას ტანმორჩილება სულაც არ უშლის ხელს, რომ იბრძოლოს არა მარტო დრიბლინგის დროს, დაბალ ბურთებზე, არამედ ფარზეც მეტოქის გუნდის საკმაოდ ტანმაღალ კალათბურთელებთან 12 ანგარიში გათანაბრდა მე-6 წუთი პირველი ტაიმისა. და ის სოქს ეთამაშება სპადუები. წინვალი კომბინაცია გაითამაშეს საბჭოთა კალათბურთელებმა, მაგრამ დამეთანხმებით, რომ თამაშის უმაღლესი კლასის დემონსტრირება მოახდინა ახლა ანტუან კარმა დაცვაში. ისე დააფარა ბურთს. თამაშის წესი არ დაურღვევია, რა თქმა უნდა, და ამასთან ბურთი მათ გადაეცათ ამერიკელებს. ბურთი წავიდა აუჩი გობოროვისაგან, რაც იშვიათად ხდება ხოლმე. კარგად შევიდა სოკი, მაგრამ რატომღაც ვერ გაბედა. ბოლკოვი სამხულიანი სურვილი იყო, რომ სამხულიანი თორსთან გახორციელებულიყო. ეს ანტუან კარია. ეს სპადუები ეუხლება ბურთს და იწყება ახალი კომბინაცია. საკმაოდ აქტიურობს ამერიკელთა გუნდის მწვრთნელი, რომელიც კარგ შრომატევად სამუშაოს ასრულებს. ძალიან ბევრს მოძრაობს. მარჩელონისი სამხულიანი არის 15-12. მე-7 წუთისთვის სამხულას იგებენ მასპინძლები. კარგად ჩაშრა გობოროვმა ბურთი, მაგრამ შემდეგ ვეღარ შენიშნა, რომ მეორეჯერ ბურთს შეეხო მაშინ, როდესაც უკვე გასული იყო მოედნის პარგელებიდან. კიდევ ერთი ცვლილება ვალდის ვალტერსი ჩვენ გუნდში და სტუმრებში ჯონ კონკაგი. ჯონ კონკაგის სიმაღლე 2 მეტრი და 13 სანტიმეტრია. აი ამ სიმაღლის ორი კალათბურთელი ყავთ ამერიკელებს, კევინ უილსი და ჯონ კონკაგი. სპადუების ორხულიანი ხორცნა და ანგარიშის ყვაობა ერთ ქულამდე დავიდა 15-14 იგებენ მასპინძლები. ვოლკოვი, მარჩელონისი, წინვალე გადაცემა გობოროვი. პერსონალური შენიშვნა ვოლკოვს. საჯმა ორი ქულა ჩათვალა და კიდევ ერთ საჯარიმოს ხორციან ამერიკელები, მაგრამ ტელემაყურებლები თუ დააკვირდით, დამეთანხმებით, თუ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი მოხდა პირველი მოძრაობის დროს. ეს არ იყო ხორცნის მომენტში, ისე რომ შეიძლებოდა გვერდიდან თამაში შემოტანა, სხვათა შორის ამას არ დაეთანხმა ალექსანდრე გომელსკიც. ამ გადაწყვეტილებას, ასე თუ ისე იცით, რომ საჯია მთავარი, საჯის გადაწყვეტილება. ჩვენ ასმისთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ყოველ შემთხვევაში მატჩის მწვერვალის დროს. ანგარიში გათანაბრდა 17-17, მე-8 წუთი პირველი ტაიმისა. მარჩელონისი. ორი ქულა. 6 მეტრიან ხაზზე ედგა ფეხი. სპადუები, ორი ქულა. 29. მე-16 ნომრით სტუმართა გუნდში შემოდის ლარი ლოურენსი. ეს უკვე მეათე კალათბურთელია, რომელიც გამოვიდა ატლანტა ჰოუქსის შემადგენლობაში პირველი ტაიმის 8 წუთი, პირველი ტაიმის მე-8 წუთისთვის. ეს კი რა თქმა უნდა
საკმაოდ ბევრია, მით უმეტეს რომ თამაში მიმდინარეობს დაძაბულად და წინ ერთი გულით საბჭოთა ნაკრებია. ნუ როდესაც გუნდი იგებს საკმაოდ ფულათა დიდი რაოდენობის ყვავით, მაშინ მწვრთნელს აქვს უფლება და აძლევს თავს იმის უფლებას, რომ გამოიყენოს ყველა გალაგურთელი ათამაშოთ, მაგრამ აი ესეთ დაძაბულ თამაში ასეთი რამ იშვიათად ხდება. თუმცა ატლანტა ჰოუქსის გუნდი და თავად მწვრთნელი სწორედ იმითაც გამოირჩევა, რომ თოთფასოვანი გალაგურთელები ყავს გუნდში და ვისაც უნდა იმას დაასვენებს, ვისაც უნდა იმას გამოიყვანს, ეს გუნდის ხელწერას, გუნდის თამაშს, სტილს, ტემპს, დინამიკას სულაც არ ეტყობა. ხომიჩუსი შემოვიდა მოედანზე. ფაქტიურად სამი მცველი ყავს ახლა საბჭოთა ნაკრებს, ეს ხომიჩუსი, ვალტერსი და მარჩელონისი გახლავთ. ალბათ ჩვენი გალაგურთელები შეეცდებიან უფრო სწრაფად ითამაშონ. თუ ამის საშუალებას მისცემენ ამერიკელები, ვოლკოვი შედის ყორცნის, ორი ქულა ჩაითვალა, პერსონალური შენიშვნა ამერიკელ 32 ნომერს ჯონ კონკაკს, რომელიც ითხოვდა გარბენს, სხვადასხვა ალბათ შენიშნეს, ჯესტით აჩვენა შეხვედრის არბიტრს ავალიშვილს, რომ იყო გარბენი. სხვადასხვა ანალოგიური გარბენი იყო რამდენიმე წუთის წინ, როდესაც მე გავუსვი ხაზი, მაგრამ თუ ამ მხარეს არ ითვლება ასეთი ელემენტარული გარბენები, ალბათ არც მეორე გუნდის შეტევის დროს უნდა მიექცეს ამას ყურადღება. შვიდი გუნდური შენიშვნა აქვს ატლანტა ჰოუქს. იცით რომ ყოველი მომდევნო ჯარიმა აღიკვეთება საჯარიმო ხორცნებით. მარჩელონისი კარგად შევიდა, იქ ბურთს დააფარა ჯონ კონკაკმა, შემდეგ გობოროვი შეეხო და თამაშს ამერიკელები განაახლებენ. მესამე ნომრით მოედანზე შემოდის ენტონი ტეილორი. თქვენ გვიცით რომ პროფესიონალ გალაგურთელთა გუნდებში დაშვებულია, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამის შესახებ, აი ასეთი ნომრებით თამაში, რომ მოედანზე გამოვიდეს პირველი, მეორე, მესამე ნომერი და სხვადასხვა ისიც ვიცით რომ ამერიკელებს ყავთ პროფესიონალებში გალაგურთელი, რომლის ნომერია 0. თამაშობს ვალტერს. პირველი შეტევა ახლად შემოსული ენტონი ტეილორისა და პერსონალური შენიშვნა ხომიჩუს. სკინვალეთი თამაშა ახლა ენტონი ტეილორმა. მაყურებელთა ეს ტაში შეძახილები სწორედ მან დაისახა. ოცდაორი 23. ერთ გოლამდე დაიყვანეს ანგარიშის სხვაობა. მე-10 წუთი პირველი ტაიმის. ანგარიში გათანაბდა 23-23. და ჯერჯერობით თავმან შეგვიძლია იმის თქმა, რომ დევრების როლში სტუმრები გამოდიან. წინ ყოველთვის საბჭოთა ნაკრებია. ეს ყველაფერი ხდება. კიდევ ამბობ ჯერჯერობით პირველი ტაიმის. მე-11 წუთი დაიწყო. და გობოროვმა სკორცნა, ეს ორქულიანი სკორცნა გახდა. და ორი ქულით გადიან წინ მასპინძლები. წინვალე გადაცემა სპადუებისა და ასევე წინვალი თამაშია ვოლკომმა, რომელმაც არათუ ხელი შეუშალა, არამედ დაართვა გურთი კიდეც მეტოქეს. ხომიჩუსი სამკულიანი. სპადუები წინვალე გადაცემა და გობოროვმა მოხსნა გურთი. მარჩელონისი პერსონალური შენიშვნა 32 ნომერს. ეს ჯონ კონკაკი თუთ შესვენებას იღებს საბჭოთა ნაკრები გუნდის უფროსი მწვრთნელი. ეს პირველი თუთ შესვენება დღევანდელ მატჩში. მე-11 წუთი პირველი ტაიმის ანგარიში 25-23. ჯერჯერობით
ორი სამქულიანი ტყორცნა განახორციელეს სტუმრებმა და ორი სამქულიანი მასპინძლებმა. 6 ქულა შეძინა გუნდს ლეონ ვუდმა, რომელიც პირველი ნომრით თამაშობს. იგი თუ შეიძლება ითქვას ლიდერია, მართალია ჯერ ამაზე კონკრეტულად საუბარი ნადრევია, მაგრამ მაინც, ხოლო რაც შეეხება საბჭოთა ნაკრებს, აქ მარჩელონისია ლიდერი. მან გუნდს შეძინა 11 ქულა. ტარაკანოვმა 5, გობოროვმა 4 და 3 ვოლკოვმა. სტუმართა გუნდში 5 ქულა შეძინა 52 ნომერმა კევინ უილსმა, 4 35 ნომერმა ეს ანტუან კარი გახლავთ. და მოედანზე საბჭოთა ნაკრების შემადგენლობაში შემოდის მე-16 ნომრით გელა დარსაძე. გელა დარსაძე, ახლა საბჭოთა ნაკრების ხუთეული ასე გამოიყურება დარსაძე, მარჩელონისი, ხომიჩუსი, ბელოსტენი და გობოროვი. ატლანტაუქსის შემადგენლობაში ცვლილება არ მომხდარა. წუთჩასონების შემდეგ იმავე შემადგენლობით აგრძელებს. ძალზე იშვიათად ხდება, რომ მარჩელონისმა საჯარიმო ტყორცნა ვერ გამოიყენოს.